ხუთ კაცად ერეფნები იყო, ვიღაც ორი კაცი გამოშული არის, იქ დგას ფრონტის შუაში. მშვენიერი მოლი. მიდიან. ისინი გამოეცალნენ, მაგრამ მოლი გრძელდება მაინც მეტოქეს რო გამოგეცალოს. 3 მეტრი რჩებათ ლელომდე. შევიდნენ ლელოში და საჯარიმო ლელო, ლელოს ჩაქცევისათვის საჯმა ჩათვალა საჯარიმო ლელო. აი ლელო რო უნდა დაედოთ, იმ დროს ფიჯელებმა ჩააქციეს ის და მსაჯი გაიქცა და კარში ჩათვალა ლელო 8-0 და გარდასახვა იქნება პირდაპირ კარში. რა კარგად სწორედ ეთამაშებიან კუნძულელებს, სწორი ტაქტიკით ინგლისელები. აი ჩვენც ესე უნდა ვეთამაშოთ ხვალ. და ერთი მოლი იყო, მერე მეორე მოწვდნენ იქ, მერე დადგნენ, აი მიდიან უკვე იქ, სულ ყველა მივიდა და ძალზედ კარგი მოლი იყო, უკეთეს მოლს ვერ იხილავ. უკვე რაღაც მინი მოლი იყო, არ მონაწილეობდა 5-6 კაცი, 2-3 მიდიოდნენ და ისინი ვერ აჩერებდნენ, არ უდგებოდნენ წინ. ნიკოლა მატავალუ მიემართება კიდისკენ. წითელი ბარათით გაუძევებია, წეღან თუ გადარჩა გუნდის 6 ნომერი ვანქანი მბოროტუ, ვერ გადარჩა ახლა ნიკოლა მატავალუ. დიახ, ესე იგი ლელო ჩაითვალა, გარდასახვა დაარტყა ფორდმა და ფიჯი აგდებს დერეფნიდან ბურთს და წააგეს ეს თავისი დერეფანი. ინგლისი მუდმა ითამაშა ძალიან კარგად აქ. უტევს ინგლისი მეტოქის 5 მეტრიან ზონაშია. აქ უბრალოდ პასები უნდა გაკეთდეს და ლელოა ბრაუნი თავადვე წავიდა და მეორე ლელო დღევანდელი მატჩის. მაიკ ბრაუნი. კაცნაკულმა ფიჯიმ დაუშვა მიუტევებელი შესაძლებელი იქნება ეხლა ტრადიციულად, მაგრამ წინათ რო თამაში იცოდნენ, ისე რო იცოდეს ეხლა და მათაობამ რა учირდათ. აი ფიჯი შერკინება დატრიალდა მატავალუ მოკლე ფრთაზე აიტაცა ცრუ მოძრაობა მეის გაასწრებს ეხლა დავიჯეროთ ფრთისკენ მიწევს შიგნით მოძრაობა რა დააკლდა ლელომდე ლელო ნუ რა გააკეთა აქ მატავალუმ? საოცარია დიდებული ლელო იყო მართლა აი მაყურებელმა იხილა ბოლოს და ბოლოს. ალუ შემდეგ ბურთთან გრძელი გადაცემა. ფეხით დაკიდა აქ. ვოლამ გადაკიდა იქითა ფრთაზე და თუ მოხსნის ხარეში ლელო! ლელო სამართალმა მაინც პური ჭამა ნემანი ნანდოლო მეტრიან ზონაში. ვიგლსვორთი მოკლე ფრთაზე, აი ახლა ნაღდად არ უნდა გააკეთოს პასი რობ შოუმ შეინარჩუნა კიდეც ბურთი. ისევ ვიგლსვორთი მოედნის შუა ნაწილში მაკო ვუნიპოლა გადაცემა ბერჯეს, ბერჯესი თავადვე წავა. ოფლოუდი მაიკ ბრაუნს ფეხზე წამოკრეს ბოლოს ხელი, არადა ლელო იყო, გრძელდება ინგლისელთა იარაღში. გრძელი პასი ფრთაზე. მეი, ჯონი მეი კვლავ წინ მიწევს. რაღა დარჩა ლელომდე 1 მეტრი, ბოლოს პატარა წახტომიც კი გააკეთა, მაგრამ არ ეყო. ბილი ვუნიპოლა და ლელო. დადო. ბილი ვუნიპოლა მგონი შეიტანა.